გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ანალენა ბერბოკი საქართველოში ორდღიანი ვიზიტის შემდეგ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან მოქალაქეებმა ევროკავშირის დროშებით გააცილეს. აქცია პერფორმანსის მოწყობის მიზეზი გახდა ის, რომ გუშინ ღამით თბილისის აეროპორტში ანალენა ბერბოკის ჩამოსვლის დროს მხოლოდ საქართველოსა და გერმანიის დროშები იყო აღმართული. ევროკავშირი, მე მგონი, უკვე ისედაც კარგად მიხვდა, რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირი, რომ ჩვენში მეგულისხმობ მოსახლეობას და ეს არ ეხება ქართულ ოცნებას. გუშინდელი ქართულ ოცნებას დახვედრა, რაც ნახეთ, ნუ შეგრთხვა როგორც ყველას და ვიფიქრეთ, რომ ნუ აი ესე უცებ ახალდახელო აქციით, დროშებით დავანახოთ კიდე ერთხელ, რომ მოსახლეობა მადლიერი ვართ მისი ჩამოსვლის, მათი მხარდაჭერის და კიდე ერთხელ დავანახოთ ჩვენი ლტოლვა ევროპისადმი და განმოვკითხოთ მოსახლეობის სურვილი, რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირში. მიხარია, რომ მათ ჩვენ შეგვამჩნიეს, დაგვინახეს, ჩვენი ხმა გაიგონეს და არ ვიცი, ჩემი დღეს აი აქ მოსვლა არის, რომ რაღაცნაირად მე თვითონაც ფიზიკურად ხელ დღე ტელევიზორთან შედომა ძალიან რთული იყო. მინდა, რომ რაღაცნაირად კიდევ ერთი ზედმეტი და ჩვენი ხმაც მივაწვდინო და კიდევ ერთხელ ვუთხრა, რომ კი, ჩვენ მზათა ვართ, ჩვენ გვინდა უფრო სწორედ ის, რომ ვიყოთ ევროპული ოჯახის წევრი და გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ეს ხელისუფლება ვაიძულოთ სწორედ შეასრულოს ყველა ის პირობა, რომელიც მიცემული აქვს და რომელიც აუცილებელი არის სწორედ ჩვენი ევროპული ინტეგრაციისათვის.